სამედიცინო სფეროს სპეციალისტები PCR ტესტების ნაწილის სანდოობას ეჭქვეშ აყენებენ და ირწმუნებიან, რომ ქვეყანას ამ მიმართულებით საჭირო ინტელექტუალური რესურსი არ გააჩნია. ლაბორატორიების ნაწილი კი არაკეთილ სინდესია რად ოპერირებს. სპეციალისტების ლაბორატორიებში ერთიანი სტანდარტების დანერგვის ინიციატივა აქვთ და მიიჩნევენ, რომ ამ მიმართულებით კონტროლი უნდა გამკაცრდეს. მარიამ ჭედლიშვილი არკვევდა, რატომ დადგა ეჭქვეშ ლაბორატორიების ხარისხი საქართველოში. მარიამ გისმენთ. დიახნინო, ქვეყანაში ლაბორატორიების რაოდენობა განსაკუთრებით რომ მომრავლდა, ამას ალბათ ყველა მოქალაქე მარტივად ამჩნევს. ბაზარზე მოთხოვნა ცხადია COVID პანდემიის პირობებში გაჩნდა და ერთი მხრივ რა თქმა უნდა კარგია, რომ PCR ტესტებზე ხელი მარტივად მიგვიწვდება, თუმცა ჯანდაცვის სფეროს სპეციალისტები ლაბორატორიების ნაწილის სანდოობას ეჭქვეშ აყენებენ. მათი შეფასებით ამ დრომდე ლაბორატორიულ მიმართულებას ქვეყანაში სათანადო ყურადღება არ ეთმობოდა, შესაბამისად ვითარება ფაქტობრივად უკონტროლოა, არ არსებობს ერთიანი სტანდარტი და ხარისხი საკითხი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. ამასთან ირკვევა, რომ PCR ტესტების ჩატარება სპეციალური ცოდნა სჭირდება, ქვეყანას კი ამ მიმართულებით საკმარისი რაოდენობის ინტელექტუალური რესურსი არ გააჩნია. შედეგად არის შემთხვევები, როდესაც ერთსა და იმავე დღეს ერთი პირის მიერ სხვადასხვა ლაბორატორიაში ჩატარებული ანალიზების პასუხები ერთმანეთისგან განსხვავებულია. საუბარია როგორც PCR ტესტებზე, ასევე სხვა ტიპის ლაბორატორიულ კვლევებზე, რომლის არასტორმა პასუხმა შესაძლოა ადამიანის სიცოცხლეს კი დააყენოს რისკის ქვეშ. Молекулური დიაგნოსტიკის თვალსაზრისით ამდენი სპეციალისტი არ არსებობდა საქართველოში, იმიტომ რომ ლაბორატორიული მედიცინა ზოგადად განვითარებულია, მაგრამ მოლეკულური ბიოლოგიის თვალსაზრისით ასეთი განვითარება ხდება მხოლოდ და მხოლოდ COVID პანდემიის პერიოდში. ამიტომ აი ინტელექტუალურმა რესურსებმა დაწევა ამ ხრივ ვერ მოახერხა. ამიტომაც არის რომ იცით ყველაფერს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. შეიძლება ტექნიკურად შეასრულო კარგად, მაგრამ ამას ჭირდება სწორი ინტერპრეტაცია და სწორედ აი ამ ინტერპრეტაციის დეფიციტი, ამ ინტერპრეტაციებში ჩავარდნა იწვევს ძალიან ბევრ არასარგებლო შედეგს. ერთი და იგივე სისხლის ანალიზი ან სხვადასხვა ნიმუში პირადად ჩემი რამდენიმე ლაბორატორიაში ერთ დროს ჩავაბარე და სამმა ლაბორატორიამ განსხვავებული ანალიზის გასწავლება მომცა. ეს რას ნიშნავს, ხო? ეს ნიშნავს ა რომ პრობლემა როგორც ყველაზე მთავარი არ არსებობს ერთიანი სისტემა, ბ როგორც მინიმუმ ერთი ლაბორატორია ცდება, ც რომ ცდება ეს თვითონ არ იცის და დ რომ არ აინტერესებს და ყველაზე ცუდი სახელმწიფო მომავალი შესახებ ან რომელიმე რეგულატორმა არ იცის. დიდი ნაწილი ლაბორატორიების არ იყენებს ორიგინალ რეაგენტებს, არ იყენებს ორიგინალ კალიბრატორებს, რომელიც ჭირდება პასუხის სიზუსტისათვის და არ იყენებს ორიგინალ სტანდარტებს. არ შეიძლება სახაჭაპურე და COVID ცენტრი, COVID ლაბორატორია გვერდიგვერდ იყოს ერთ სივრცეში, მიუხედავთ იმისა, რომ ტიხრით არის შუაში გატიხრული, ეს არ შეიძლება. უპატივცემულობა როგორც პროფესიონალი ადამიანების, ასევე თვითონ სფეროს და საქმიანობის. და აუცილებელი არის საქართველოში გაჩნდეს გლობალური კომპანიის წარმომადგენლობები, რომელიც უზრუნველყოფენ დროულ მოწოდებას, როგორც მომსახურებისას, ასევე ტექნიკის. იმისთვის რომ სურველმა ლაბორატორია გახსნას, დღეს ჯანდაცვის სამინისტროში ერთი შეტყობინების გაგზავნა საჭირო და არანაირი რთული შემოწმების გავლა ამისათვის საჭირო არ არის. შესაბამისად ჯანდაცვის სფეროს სპეციალისტების შეფასებით ეს მიდგომა ერთი მხრივ არაპროფესიონალებს, მეორე მხრივ კი შესაძლოა თაღლითებსაც კი შესაძლებლობას აძლევს, რომ არაკეთილ სინდისიერი საქმიანობა დაიწყონ. საყურადღებოა ფასის ნაწილი. სპეციალისტების ნაწილი ფიქრობს, რომ 40-50 ლარად კვალიფიციური PCR ტესტის ჩატარება ფაქტობრივად შეუძლებელია. ამიტომ ჩნდება ეჭვი, რომ ლაბორატორიების ნაწილი გარკვეულ თაღლითურ სქემებს მიმართავს. ყველაფერს აქვს თავის ფასი. შესაბამისად და შესაბამისად ხარისხი. ამდენ როცა ფასი ძალიან ქოვით ჩამოდის, ანუ დემპინგთან აგვაქვს ხოლმე. ყოველთვის ეჭვია, რა ხდება? არ უხდიან შესაბამის ანაზღაურებას იმ ადამიანებს, ვინც მუშაობენ. თუ თვითონ ტესტია უხარისხო, თუ კიდევ რაღაცა პრობლემებია, რომელიც იწვევს ესეთ კეთრად ფასის დაცემას. სისტემური მიდგომა ლაბორატორიების მიხედვით. იცის ლაბორატორიამ, რომ 6 თვეში ერთხელ, 3 თვეში ერთხელ გამოგზავნიან ეგრეთ წოდებულ შესამოწმებელად ტესტს.
თუ იყოლაფერი წესრიგში იქნება სწორ პასუხს მისცემენ, გადაუგზავნიან, ამ შემთხვევაში პრობლემა არ ექნება. ეს მათთვისაც კარგია, იმიტომ რომ მათი ხარისხი იქნება დაცული. ასევე ლაბორატორიებს ვიტყვი, აქ პრობლემაა ზოგჯერ ერთეულებში. წარმოიდგინეთ, სხვადასხვა ლაბორატორიები ზომავენ სხვადასხვა ერთეულებში. ერთ ლაბორატორიაში აღებული და მეორე ლაბორატორიაში აღებული ტესტი სხვადასხვა ერთეულებში მოდის, რაც ექიმის ძალიან რთული ხდება შედარებით. ამიტომ უნდა იყოს ერთი სისტემა. ყოველ დღე ხდები, რომ ახალი PCR ლაბორატორია იხსნება, ყოველ დღე მოგზანულით მომდის, რომ ესა 60 ლარად, 50 ლარად PCR ტესტი და პრაქტიკულად მე გეტყვით, რომ 60-50 ლარად თითქმის შეუძლებელია, რომ შენ სრულყოფილად გააკეთო PCR ტესტი და ძალიან დიდი ალბათობაა იმისი, რომ ნაწილი ამათგან არის უბრალოდ აფიორა, როგორიც იყო და არავითარ PCR ტესტს არ აკეთებენ, მაქსიმუმ ხდება ანტიგენის აქტი, რომელიც გაცილებით აფიღირს, ხოლო PCR-ის ასე თქვათ აპარატურის ყიდვაც არ არის საკმარისი, უნდა იმას თავის როგორ ნიმუს როგორ იღებ, როგორ ამ ნიმუს როგორ ინახავ, მერე ამ ნიმუს როგორ ტრანსპორტირებ, თუ ტრანსპორტირებ და მერე რეალურ პასუხებს ინტერპრეტაციას როგორ აკეთებ. ბაზარი მიყვება მოთხოვნას, უცებ ხდება გამრავლება ამ ლაბორატორიებს, რომელთაგან ნაწილი შეიძლება კეთილს ინდისია, მაგრამ ნაწილი არ, მაგრამ როგორ დავადგინო წინასწარეს კეთილ, მერე რომ გადაბრუნდება ურემი, მერე ამ შემთხვევაში აღმოჩენდა ძალიან დიდი ასე თქვათ ზიანი შეიძლება მიაყენოს საზოგადოებრივ სარგებლოს. ჯანდაცვის სფეროს სპეციალისტები მიიჩნევენ, რომ სახელმწიფომ ლაბორატორიების ხარისხის მიმართულებით მკაცრი კონტროლი უნდა დაიწყოს. ამჟამად მაკონტროლებელი ორგანო ამა თუ იმ ლაბორატორიას მხოლოდ კონკრეტული შეტყობინების ან საჩივრის შემთხვევაში ამოწმებს, თუმცა ირკვევა, რომ ამ მიმართულებით კონტროლის მექანიზმებისა და ერთიანი სტანდარტების დანერგვაა საჭირო. საგამოძიებო სამსახურმა ყალბი COVID პასპორტებისა და კორონავირუსის ლაბორატორიული კვლევის უარყოფითი შედეგების სამსახველი ყალბი დოკუმენტების დამზადება გასაღების ფაქტები დღესაც გამოავლინა. ეს კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს, რომ ბაზარზე არა კეთილსინდისიერი მოთამაშეები მართლაც არსებობენ. ჩვენ რა თქმა უნდა თემაზე მუშაობას გავაგრძელებთ და ვეცდებით გავარკვიოთ, რა პოზიცია აქვს ჯანდაცვის სამინისტროს აღნიშნულ პრობლემასთან დაკავშირებით და აპირებს თუ არა მთავრობა ამ მიმართულებით კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას იმისთვის, რომ ქვეყანაში ლაბორატორიების სანდოობა და ხარისხი გაუმჯობესდეს.